ჯანმრთელობის დაზღვევის ბაზრის გადანაწილება შეიცვალა. ხუთი უმსხვილესი კომპანიის წილი ბაზარზე მცირედით, თუმცა შემცირდა. შედარებით მცირე წილის მფლობელმა, კომპანიებმა კი ახალი მომხმარებლების მოზიდვა მოახერხეს. მთლიანობაში კერძო დაზღვევის მფლობელთა რაოდენობა 8%-ით გაიზარდა. 30 ივნისის მდგომარეობით ქვეყნის მოსახლეობის 19% სარგებლობს კერძო სამედიცინო დაზღვევით. რა პერსპექტივა არსებობს ჯანმრთელობის დაზღვევის ბაზარი გაიზარდოს და რამდენად თანაბარ კონკურენტულ პირობებში უწევთ ბაზრის მონაწილეებს? ოპერირება ელენე გოგბერაშვილი გვერდება შეფასებებით. ელენე, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. აბექამ სადაზღვევო ინდუსტრიისთვის შემოსავლის მთავარი წყარო სწორედ ჯანმრთელობის დაზღვევის სახეობები, ამიტომ ვამახვილებთ ამ მიმართულებით ყურადღებას. ჯანმრთელობის დაზღვევიდან კომპანიებმა მიმდინარე წლის 6 თვეში 280 მილიონი ლარის პრემია მოიზიდეს, მაშინ როცა ეს მაჩვენებელი გასული წლის ანალოგიურ პერიოდში 231 მილიონ 25000 ლარს შეადგენდა. გაზრდილია პოლისების რაოდენობაც დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურის მიერ გამოქვეყნებული ოფიციალური სტატისტიკა. წლის პირველ ნახევარში სადაზღვევო კომპანიებმა 53606-ით მეტი ჯანმრთელობის დაზღვევის პოლისი გასცეს, ვიდრე გასული წლის 6 თვეში. გაცემული პოლისების რაოდენობა კი 30 ივნისის მდგომარეობით 721757 შეადგენს. პსპ დაზღვევის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის შეფასებით ჯანმრთელობის დაზღვევის პორტფელი გაიზარდა, თუმცა მცირედით. როგორც სოფოლებანიძე ამბობს, მეტად გაზრდილია სადაზღვევო პრემია, ვიდრე ახალი პოლისების რაოდენობა. გაიზარდა თვითონ ბაზარი, მაგრამ სადიაგნოსტიკოა ის მონაცემი, ანუ რეალურად ბაზარი იზრდება თუ ფასი იზრდება თუ ადამიანების რაოდენობა იზრდება? ამ მონაცემებზე დაყრდნობით ვასკვნით იმას, რომ უფრო იზრდება ფასი და ბაზარი ჯანმრთელობის დაზღვევის იზრდება უფრო პრემიების ხარჯზე, ვიდრე ადამიანების ჩართულობის ხარჯზე. ანუ სულ ჯამში ადამიანები ვი პოლისებიად თუ გადავთვლით ამას ყველაფერს, პოლისების რაოდენობა არც ისე გაზრდილია ჯანმრთელობის დაზღვევის მიმართულებაში, მაგრამ სადაზღვევო პრემია არის უფრო გაზრდილი ვიდრე პოლისების რაოდენობა, რაც მიუთითებს იმაზე, რომ გასული წელი იყო არასახარბიელო. ამ თვალსაზრისით მოგების გენერირება სამწუხაროდ ვერ მოხდა და რეალურად პირველი 6 თვის განმავლობაში სადაზღვევო ინდუსტრიამ შეძლო ის, რომ დააკომპენსირა გასული წლის არასახარბიელო მაჩვენებლები. მიმდინარე წლის 6 თვეში ბაზარზე მოქმედმა 18-მა სადაზღვევო კომპანიამ სამჯერ მეტი წმინდა მოგება გამოიმუშავა, ვიდრე გასული წლის პირველ ნახევარში. თუ 2022 წლის 6 თვეში ინდუსტრია 10 მილიონიან მოგებაზე გავიდა, მიმდინარე წლის პირველ ნახევარში სადაზღვევებმა წმინდა მოგება 34 მილიონ ლარამდე გაზარდეს. ბაზრის მოთამაშეების შეფასებით ამ ზრდაში წამყვანი როლი არ ჰქონია ჯანმრთელობის დაზღვევას, რომელსაც ბაზრის თითქმის ნახევარი უჭირავს. კომპანიები ამბობენ, რომ ჯამურად სექტორის მომგებიანობაზე გავლენა იმ სადაზღვევო პროდუქტ ტების ზრდამი ქონია, რომელიც საბანკო ხაზებთან არის დაკავშირებული. მათი თქმით, მოგება ძირითადად იმ კომპანიებშია კონცენტრირებული, რომელიც აფილირებულია საბანკო სექტორთან. რეალურად ამ მოგების დაახლოებით 70% მოდის 2-3 მოთამაშეზე, შეიძლება 80-ის, და აქედან გამომდინარე ტრენდი დაახლოებით იგივეა. იმის და მიუხედავად, რომ ჯანმრთელობის დაზღვევა დაახლოებით 57%-ია თითქმის ნახევარი ბაზრის ჯანმრთელობის დაზღვევა, ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჯანმრთელობის დაზღვევა არ არის კონტრიბუტორი ამ მოგების ზრდის, უფრო ის მიმართულებებია, სადაც ისტორიულად უფრო მეტი რესურსი იყო მოგების გენერირებისა. ძირითადად ეს არის სიცოცხლის დაზღვევა და ქონების დაზღვევა, რომელიც ძირითადად ასევე დაკავშირებულია საბანკო ხაზებთან. ავიღოთ მაგალითად სიცოცხლის დაზღვევის პროდუქტი, სადაც ლიდერობს და რეალურად ბაზრის ყველაზე დიდი წილი არის განაწილებული ორ სადაზღვევო კომპანიას შორის. ეს არის TBC დაზღვევა და ALDAGI, რომლებიც პრაქტიკულად მთელი სიცოცხლის დაზღვევის, ასე ვთქვათ, ბაზრის ალბათ 80%-ს ფლობენ. ეს უკვე მიუთითებს იმაზე, რომ აქ არის საუბარი ეგრეთ წოდებულ back assurance-ის პროდუქტებზე, როდესაც credit life-ით ხდება ადამიანების სიცოცხლის დაზღვევა, და უკვე ეს მიუთითებს იმაზე, რომ ასე ვთქვათ, წვდომა ადამიანებს ამ სერვისებზე აქვთ იმ სადაზღვევო კომპანიებში, რომლებიც არიან აფილირებული ან ასოცირებულები საბანკო ინდუსტრიასთან. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასევე რეგულაციებს, რომელი რეგულაციებიც უნდა შეეხოს ჯანსაღ თანაბარ კონკურენციას ბაზარზე, და ეს რეგულაციები მაღალი ალბათობით მალე დაიხვეწება, რამდენადაც ასე ვთქვათ, თამაშის წესები ამ ბიზნესში უნდა იყოს სწორად ჩამოყალიბებული.
კვლავ ჯანმრთელობის დაზღვევის ბაზარს რომ დავუბრუნდეთ, ოფიციალური სტატისტიკით წილის პირველ ნახევარში ჯამში კომპანიებმა ჯანმრთელობის დაზღვევის სახეობიდან 279 მილიონ 800 000 ლარის პრემია მოიზიდეს, როგორც მოზიდული პრემიის, ისე ბაზრის წილის მიხედვით პირველ ადგილზე GPI ჰოლდინგია. მადლობა, ესელენე გოგბერაშვილი იყო.